მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. Რა ნიღბის ქვეშ იმყოფებიან თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები? ნახოთ, აბა არ გაინტერესებთ, რა ნიღბის ქვეშ იმყოფებიან თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები? ნახოთ, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. Ra nirvis kvesh imqopebian tkvensi irgvli mqopi adamianebi. Osho zen taro. Darshit videos bolomde miquret misminat shelba tkven iqot is adamiani vizedas rezonirdeba es informatsia. Vnakhot ekhla, rogor khedavt tkven da im situatsias sadats imqopebit. Ეს შეიძლება იყოს ოჯახი, შეიძლება იყოს სამსახური. Მოდით ახლა ცალ-ცალკე გავაკეთოთ. Ეს არის ოჯახი. Სამსახური. Კრახოთ მოკაც მეორე წამოყვა. ამოყვა და ამოვიღოთ. Მეგობრები. რა ნიღბის ქვეშ არიან ადამიანები? Თქვენს ირგვლივ ნახოთ, ესე იგი ოჯახი, სამსახური, მეგობრები. Ოჯახი, სამსახური და მეგობრები. Და ალბათ გაინტერესებთ პარტნიორიც, შეყვარებული პარტნიორიც, ხო? ისიც აქეთ დავსვათ, მოდით. ესე. შეყვარებული პარტნიორი თუ არის შენიღბული, ნახოთ ახლა როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო, საინტერესოა ძალიან. Ესე იგი, ოჯახი, სამსახური, მეგობრები და პარტნიორი აქეთკენ. დავიწყოთ. ოჯახი. ოჯახში არანაირად არ არის შენიღბვა. Ძალიან გულშემატკივრობენ ჩემო კარგებო და ძალიან ტკივად გული თქვენზე სხვათაშორის და გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა. ვიღაც გარდაცვალებული იქნება ოჯახში აუცილებლად, აი ამის მიხედვით, რომელიც ზრუნავს თქვენზე, რომელიც გაფრთხილებთ, უხილავთ, ნუ რაღაცა მინიშნებებით, რაღაცა ნიშნებით თუ სიზმრებით რაღაცნაირად განიშნებთ, რომ აღნიშნულ გზაზე, რომელიც გზაზედაც თქვენ გეხართ, იყავით ფრთხილად. Ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული თქვენს პირად საკითხებთან. თქვენ იმყოფებით მარტო. გაქვთ იმედი, რომ რაღაც ყველაფერი შეიცვლება, მაგრამ ილუზიაში კი არ უნდა იყოთ. იმედი და ილუზია სხვადასხვაა. ილუზიაში არ უნდა იყოთ, რომ ყველაფერი იქნება კარგად და ასე შემდეგ და თამამად გადადგათ ნაბიჯები. Თქვენ იმყოფებით აქ მარტო და იბრძვით საკუთარი ბედნიერებისთვის, საკუთარი თავის გადარჩენისთვის და მოკლედ ყველაფრისთვის იბრძვით მარტო თქვენ. Და ცოტა არ იყოს დაღლილი ხარ და ამ ბრძოლაში იცით. მარტო თქვენი ბრძით, თქვენს გვერდით არავინ არ დგას. აქ ჩანს კიდევ რაღაცა პერიოდი, როცა ადამიანი ითბენს, დიდი ხანი ითბენს რა, დიდი ხანია მოთბინებაში. როცა რაღაც აგნაციური პერიოდია და ვერა და ვერ გამოინათა. ვერა და ვერ დადგა ის ბედნიერი მომენტი, რომელსაც თქვენ ელოდებით. ეს შეიძლება იყოს პირად საკითხებში, შეიძლება იყოს ზოგადად საერთოდ თქვენს ცხოვრებაში. ეს ოჯახში ასე ჩანს, ოჯახში. მოდით ახლა სალვადორ დალისაც შევეკითხოთ, აბა. ოჯახში ადამიანები თუ იმყოფებიან ნიღბების ქვეშ. არანაირად არა. ოჯახი პირიქით გულშემატკივრები არიან, გარდაცვლილიც კი გეხმარებათ, ჩემო კარგო ახლობელი საყვარელი ადამიანი, რომელიც არის გარდაცვლილი, გეხმარებათ, გაფრთხილებთ. არანაირად არ არის ეს ნიღბები. ნახოთ აბა, მაინც შევეკითხოთ სალვადორ დალის, როგორ ხედავს ოჯახს. ოჯახს როგორ ხედავს. Ოჯახში ამოვიდა სხვათაშორის დამკვირვებლობა, უფრო გაგვერდებიან თქვენ, თქვენს ნაბიჯებს, თქვენს საქციელს, თქვენს ფიქრებს, თქვენს მოქცევებს, როგორ ხართ, თქვენს სევდას. შეიძლება იყოს საათობით შეკეტილი თქვენს ოთახში და მათ ეს აინტერესებთ და ღელავენ.
ღელავენ რომ რა ხდება, რა მოხდა მის თავს, რა არის ეს. აინტერესებთ მოკლედ და თუ თქვენ გამოიჩენთ მათ მიმართ ცოტა უფრო მეტ ყურადღებას და გულისხმიერებას, რომ დაამშვიდოთ, დაამშვიდოთ, იმიტომ რომ თქვენი ცხოვრება მართლაც ჩანს აფორიაქებული. Თქვენი პირადი საკითხები მართლაც ჩანს აფორიაქებული. თქვენ არ ხართ თქვენი პირადი საკითხებით მაყოფილი, ვინაიდან და რადგანაც თქვენ არ გამოდექით ცხოვრებაში ძალიან ისეთი ნიჭიერი რეჟისორი თქვენი ცხოვრებისთვის, გონიერი რეჟისორი, ნუ გამოცდილების არ ქონის გამო. მოკლედ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Კარგით, გადავიდეთ ახლა. Გადავიდეთ ჩვენ, ესე იგი, ოჯახი იყო, შემდეგ სამსახური. Სამსახურში რამდენად ჩანან შენიღბული ადამიანები? ნახოთ. Სამსახურში რამდენად ჩანან შენიღბული ადამიანები? Სამსახურში, აი სამსახურში კი, სამსახურში კი ჩანს, კი ბატონო. Სამსახურში ჩანს ადამიანი, რომლის გამოც ცოტა იყოს დაფიქრებული ხართ, მდუმარებაში იმყოფებით. ეს ადამიანი ახლა რო ვთქვა, რომ ცუდი ბუნების არის, არა, არ არის მასე, ცუდი ბუნების არ არის. Უბრალოდ რა არის, იცით, თავისუფალია, თავისუფლების მოყვარეა. ეს შეეხება მის თავისუფალ პირად საკითხებს, პარტნიორთან ურთიერთობას, აი ყველაფერში, რა, თავისუფლად დღევანდელი დღით ცხოვრობს და მას არ აინტერესებს ხვალინდელი დღე. Იცით, როგორ ცხოვრობს, რომ შეიძლება, აი როგორ თავის ცხოვრების ბოლო დღე, აი ისე ცხოვრობს, არ აინტერესებს მას არავისი ცრემლები, ოღონ თვითონ იყოს კარგად. Მაგრამ თან არის, იცით რა არის, კეთილიც არის, ვერ ვიტყვი რომ ბოროტია, არის კეთილი ეს ადამიანი. ეხლა ნახეთ რა ხდება ამ ფონზე, თქვენ ჩახართ აი ესეთ სიტუაციაში. Თითქოს მთლემარე იყავით ამდენ ხანს, თქვენ ვერ ამჩნევდით, მაგრამ ეხლა უკვე, ეხლა ამ ყველაფერს ამჩნევთ, ამ ნიღაბსაც ამჩნევთ, თქვენს ირგვლივ ვინც არიან, თქვათ შენიღბული ადამიანები და მიხარია მე, რომ თქვენ იღვიძებთ, ასე ვთქვათ, და უკვე ამჩნევთ. თქვენი თვალისთვის შემჩნევადია ეს ყველაფერი და ეს იმის მანიშნებელია, რომ თქვენ გარკვეული გამოცდილებით უკვე ისწავლეთ რაღაც სწორი ნაბიჯების გადადგმა. ნახეთ ახლა რა ხდება, კიდევ თქვენ თავს უწესებთ კონტროლს. Კონტროლს, რომ არ შეხვიდეთ, ასე ვთქვათ, არც კონფლიქტში, არც ურთიერთობაში ამ ადამიანებთან. რაღაცნაირად იცავთ თავს, რაღაცა ჯავშანში ხართ მოქცეული, რაღაც ისეთ თავდაცვის მექანიზმი გამოიმუშავეთ რაღაცნაირად. ეს ეხება სამსახურს. სამსახურს. ხო, ესე იგი, სამსახურში თქვენ იცავთ თავს, რომ ზეგავლენა არ მოახდინონ თქვენზე. Ცუდი ზეგავლენა. Მოდით ნახოთ ახლა შემდეგ. Ну, ცუდი ზეგავლენა რა ახლა? Რომ არ გაგანერვიულონ, იმიტომ რომ აქ იქ შეიძლება იყვნენ მოშურნე ადამიანები, აგრეთვე შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც თქვენთან გართობა სურს, ასე ვთქვათ, ინტიმური ურთიერთობა სურს, სხვადასხვა ხალხი არის და აი ამასთან დაკავშირებით რაღაცა თვითკონტროლი გაქვთ და აი უფრო სწორად კონტროლი გაქვთ თქვენ დაწესებული საკუთარ თავზე. Ძალიან ფრთხილად ხართ. Შემდეგ, ესე იგი, ოჯახი, სამსახური, მეგობრები. Მეგობრებში ამოვიდა. მეგობრები. ერთ-ერთი მეგობარია, რომელიც ცოტა არ იყოს ნერვებს გიშლით. იცით, ხშირად მოგდით მასთან კამათი. თითქოს რაღაცნაირად კრიჭაში გიდგათ. არიზიარებს თქვენს აზრებს და ხშირად გეკამათებათ. Რა უნდა, იმის მაგერო თუ დაგამშვიდო, დაგაწყნაროთ, ეს რანაირი მეგობარია? რანაირი მეგობარია ეს? თქვენ ჩახართ აქ ცოტა იყოს ემოციურად გამოფიტული, დაღლილი და ეს მეგობარი კი რაღაცნაირად კიდევ უფრო მეტად გიშლით ხელს. მოდით ნახოთ რა სურს აქ, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი ეს თქვენი მეგობარი? როგორ არის განწყობილი ეს თქვენი მეგობარი? ნახოთ, აი ეს მეგობარი როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი. Ანუ ვსაუბრობთ რაზე? ვსაუბრობთ რაზე? სხვადასხვა სფეროში ადამიანები რა ნიღბებით არიან შენიღბულები თქვენს ირგვლივ. მეგობარი, აი მეგობარი, რომელიც ამოვიდა თქვენს ცხოვრებაში, ენერგო ვამპირი, ენერგიას გაცლით.
ეს ენერგიას გაძლით. Მოკლედ, არ გინდათ ესეთი მეგობარი, დაიკავეთ დისტანცია ახლა, ესე შესამჩნევად ნუ ჩამოიშორებთ თავიდან და ასე ვთქვათ, ტაროს ინფორმაციის საფუძველზე ნუ მოიშორებთ და ნუ მოიწყვეთავთ თავიდან. ეს ძალიან ლაითად გააკეთეთ და ჰარმონიულად. დისტანცია დაიჭირეთ და ნუ იქნებით მასთან ძალიან გულახდილი და ასე შემდეგ. აი ეს არის მეტი არაფერი, თორე ახლა ვერ მოიწყვეთავთ მას თავიდან. Ხო ქონდათ რაღაცა პერიოდები, როცა რამაც დაგამეგობრათ, ხო? აი, ნუ დაივიწყებთ იმას, მაგრამ თან ამავე დროს ფრთხილადაც იყავით. Მოდით ახლა გადავიდეთ პარტნიორზე, ხო? საინტერესოა რა, პარტნიორზე ვნახოთ, რამდენად არის შენიღბული თქვენთან პარტნიორი. სასიყვარულო პარტნიორი. სასიყვარულო პარტნიორი აქ შენიღბული არ არის. შენიღბული არ არის, პირიქით იტანჯება პარტნიორი, რაღაცნაირად ძალიან უყვარხართ, ან თქვენ ხართ, ეს იცით, ვე პარტნიორზე ვსაუბრობთ. Პარტნი, ხო, პარტნიორზე ვსაუბრობთ, რამდენად შენიღბულია და ეს თქვენ რატომ უნდა იყოთ. Პარტნიორზე ვსაუბრობთ, რამდენად შენიღბულია. Არ არის შენიღბული ეს ადამიანი. პირიქით თავის გრძნობებს მალავს. Აი, თუ ეს ჩაითვლება, რა ვიცი, ნიღბად, არ ვიცი. Მას იმდენად უყვარხართ და კიდევ ცოტას გაგრძნობინებთ თქვენ, ცოტას მისი სიყვარულის ძალიან მცირე ნაწილს გაგრძნობინებთ თქვენ, თორე ისე მზად არის, რომ ამის თავი შეგწიროთ. შიზოფრენიამდე მისული მისი სიყვარული. მას სურს, რომ სულ თქვენთან იყოს. არის ესეთი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. მისი შესაძლებლობები ძალიან მდიდარი სულის ადამიანია, ძალიან. მისი შესაძლებლობები არის ძალიან დიდი, უბრალოდ არ იყენებს თქვენთან მიმართებაში. Მე ახლა ამას არ ვამბობ, რომ ძალა და რაღაცა. Უფრო სწორად, აი, იცით, ფრთხილად არის თქვენთან რა, ფრთხილად. ფრთხილად არის, რომ არ დაგაფრთხოთ, ნუ რაღაცა ზურგი არ შეაქციოთ, იმიტომ რომ ეს ვერ აიტანს ეს ადამიანი. ვერ აიტანს იმდენად გრძნობებით არის თქვენს მიმართ. თქვენ მისთვის ხართ, თქვენ მისთვის ხართ, არ ვიცი, რუსებს აქვთ ეს ბაგინია. ბაგინია ქართულად როგორ არის? ქალღმერთი. ქალღმერთი როგორც, აი, მისთვის თქვენი პარტნიორისთვის ხართ თქვენ ქალღმერთი. აი ესე უყვარხართ მას. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ჩემოკარგებო და ვისაუბრეთ რაზე, როგორ არიან, რა ნიღბების ქვეშ იმალებიან ადამიანები თქვენ ცხოვრებაში, სხვადასხვა სფეროში, ოჯახში, სამსახურში, მეგობრებს შორის და პარტნიორში, ხო? პარტნიორი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გარსლა თქვენთვის. Didi mabloba rom iqavit chemtan ertad, didi mabloba rom mismendit. Tkventvis gaishala Osho Zen Taro da Taro Salvador Dalis Taro. Gamoxatit tkveni madlireba videos kvemo da like-et, moizonet, titul tkveni like umishnelovanesia tkventvis, chemtvis Tarosvis da Taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.